ალალ მართალი საცკალი დაბიო ხალხი ცხოვრობს აქაც. ვინმე სახელმწიფოს მიმართ აქ ამ სოფლიდან ამ ორ სოფლიდან არაფერი არ დაუშავები. პატარა ბავშვები რომ დადიოდნენ აგერ ესენი ფშიერტოვებს უკვე ვიღაც არის. მოსული ღობავს და ამ ხალხს ტოვებს ფშიერს. უმცირესობა ვარ ჩვენ და ჩვენი უფლება არაფერში დასული არ არის არ ჩანს. ხალხის გაზარდვით ხალხის ხარჯზე ეკლესიის აშენებს ამ ლოცვა შეიძლება ერთ მე ვერთან. მე ათეისტურ დროში გევზარე და ვერ ვეზიარ იმ ისლამის იმას საფუძვლებს კარგად არ ვიცი მაგრამ არც ცოდვას არ ჩავდი რომ რანაირი სამოცავია ვერ ხვდები კაცო რანაირად უნდა ინოცოს ამდენი ცოდვის ჩამდენმა კაცმა ღმერთის იმედად დარჩენილი ეს ქართველი მუსლიმები საუკუნეზე მეტიად ცდილობენ დაამტკიცონ რომ ამ ქვეყნის ღირსეული შვილები არიან და ისევე იმსახურებენ ხელისუფლებისგან მხარდაჭერას, პატივისცემასა და დაცვას როგორც დანარჩენი მოქალაქეები. ადიგენის 4 სოფლის მაცხოვრებლები ჩვენთან შესახვედრად სწორედ იმ მიწაზე შეიკრიბნენ, რომელიც მრავალი წელია ეკუთვნით. ახლა კი გაიგეს რომ ეს ასე არაა და მამაპაპისეული 8 ჰექტარი საქართველოს საპატრიარქოს ეკონომიკის სამინისტრომ გადასცა. წინაპრები მოსახდნენ 150 წლის წინ აქა. არენდით ჰქონდათ აღებული ეს ტერიტორია, მერე შეისყიდეს სახელმწიფოსგან, ნასყიდობის საბუთი გვაქვს, რომელსაც ასე გაგვიმართეს და ასე გვითხრეს ჩვენმა ახალმა ხელისუფლებამ. მაგას ძალა დაკარგული აქვს, აღარანაირი ძალა არ გააჩნია და გამოდის რომ ეს ფული ჩვენ ყველა იგედე ვხადეთ სახელმწიფოს. ეს მიწა არის ჩვენი შემოსავალი ბაბუა. მე ახლა ცოტა ბერიკაცი ვარ, ნერვიულდები ამ უკუღმართ ნაკეთებს საქმეზე და არასწორ საქმეზე. დათო ბაბუს მსგავსად ღელავენ დანარჩენი ოჯახები, რომელთა ერთადერთი სარჩო საბადებელი ეს მიწის ნაკვეთებია. მიუხედავად იმისა, რომ ადგილობრივ მოსახლეობას 8 ჰექტარ მიწის ნაკვეთზე საკუთრების უფლების, ან სარგებლობის დამადასტურებელი დოკუმენტი გააჩნია, ეს ნაკვეთები 2018 წლის ივნისში სამეურნეო მიზნებისთვის მთავრობამ საქართველოს ეკლესიას უსასყიდლოდ გადასცა. ახლა აქ ტაძრის მშენებლობა მიმდინარეობს. არ ვიცი დღეს ეს დევსახურია. გამგებელია, ვინ არის შვილებს გეფიცები, ცოცხალი არ მივდე ოჯახში, თუ ვიცოდე და თუ აზროვნებდე, ვინ მოღობა არ სახელი ვიცი, არ ზგვარი ვიცი. მოუდა დასტოლბა და არ შეგვეკითხა. ბიჭო, ამდენი წელიწადია ხალხმა სისხლი ჩააქცია. მე აქ იმიტომ ჩამოვჯექი მე ბაბუა რომ ის ახალგაზრდობა ბავშვობა დავხტუნავდით. არცეთი პატიმარი იმ სასჯელს არ მეხდის, რაც ჩვენმა მოსახლეობამ აქ იმუშავა და სახელმწიფოს უხადა და სახელმწიფოს აბარა და სახელმწიფოს ემსახურა. მოსახლეობა სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთების სიმწირეს განიცდის. სოფლები რთული გეოგრაფიული მდებარეობით და მკაცრი ბუნებრივი პირობებით გამოირჩევა. დერცელის მოხესა და კიკიპოს მაცხოვრებლებისთვის ქვაბიჯვარში არსებული სადაო 8 ჰექტარი ერთადერთი ტერიტორიაა, რომელსაც სათიბად იყენებენ. ადგილობრივები ამბობენ, რომ მათ მამაპაპისეულ მიწას საპატრიარქოს სპეციალური კინის ჯებირებით ღობავს. ყველა ცდილობს თავიანთი ნაკვეთი დაგვათვალიერებინოს. ჯემალბერიძე ერთ-ერთია, რომელსაც მიწა რეგისტრირებული აქვს, მაგრამ ერთ დღესაც აღმოაჩინა, რომ მის საკუთრებაზე ღობე გაავლეს. იზოპი ყანაშია ბოძები და სწორია. დაკანონებული მაქვს. 1200 მეტრი მე დაკანონებული მაქვს, აი 100-ა გაჭირდი ეს ხან. ამან ჩამოვა თავის გემოზე რანაირად მოღობა. არავის არ დაკითხა შენი მხარე რომელია. იმან ხომ იცოდა ნახაზი ხო იყო გაკეთებული და რეგისტრირებული მიწა რანაირად იყო ეს. მე ვერ წარმოვიდგენი. ქვაბიჯვარში არსებული მიწის ნაკვეთები დასახლებული პუნქტებისგან შორია. გადავწყვიტეთ კიკიბოში წავიდეთ და ვნახოთ როგორ ცხოვრობს ადგილობრივი მოსახლეობა, ვისთვისაც სადაო მიწის ნაკვეთებს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ეკონომიკური სარგებელი აქვს. დათო ბაბუ მეგზურობას გვირდება. არ არის შორი, მეგზურობას გაგიწევ მე. არ დაიკარგები, ნელა-ნელა ვივლით ავან. აღმოჩნდა, რომ საავტომობილო გზის არარსებობის გამო სოფელში მხოლოდ ეგრეთ წოდებული ორხიდიანი სატრანსპორტო საშუალებები მიდის. კიკიბოს მაცხოვრებლები გვეხმარებიან და სოფელშიც ამ მანქანით მივყავართ. კიბე ხო არ მოვიდა? არა, არა, მადლობა, ავალ. აი, ამოვედი. ამით დადიხართ ხოლმე? ამითაც დავდივარ, პატარა მოაზებით უფრო. რატო? ორხიდიანი მანქანებით. ესენი ორხიდიანებია და უფრო გამოსადეგია ჩვენ ტერიტორიაზე, ჩვენ მიწაზე. ხო, ვერი მოძრაობს, ძალიან ვარგად, ა? ძალიან ვარგად. მიუხედავად იმისა, რომ მცირე მანძილი გვაქვს გასავლელი, გზის დაზიანებები თავისას შრება და კიკიბოშიც ვაგვიანებთ. ადგილობრივები ამის გამო საღამოს ლოცვას აცდენენ. ახალი მაშინ. ბატონი დავითი ნამდვილ მეგზურობას გვიწევს და კიკიბოში მივყავართ.
გზად არაჩოლებრივი ხედები იშლება, მაგრამ ადგილობრივები გვიყობიან, რომ ძიმეყოფამ ამ სილამაზის ახმა გადაავიწყათ. ახლა კი იმაზეც დარდობენ, რომ თუ კი საძოვრები აღარ ექნებათ, სოფლებიდან წასვლა მოუწევთ. ზაგერ ჩანს როგორიც არის ძლივს დადის მანქანები რა, ცალხიდიან მანქანებს უჭირს ძალიან იმაში ცუდ ამინდებში და იმაში სიარულ. ამ გაჭირვებას კიდე ისემატება, რომ გაჭირვება და ყველაფერი სულ გაჭირვება არის და მიწას რო 8 ჰექტარი მიწა წაგვართვის იქ გადაიფორმეს. კიკიბოში ჩამოვედით და დავით ბოლქვაძეს უსტუმრობთ. ის ერთ-ერთია იმ 13 ოჯახიდან, რომელიც ხელისუფლებისგან მიწების დაბრუნებას და რეგისტრაციას ითხოვს. დავითი გვიყვება, რომ იმ შემთხვევაში თუ ადგილობრივები მიწის ნაკვეთებს ათმობენ, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი რესურსების გარეშე დარჩებიან და ოჯახების რჩენისთვის ერთადერთ საშუალებას დაკარგავენ. იქ ვაბალახებთ საქონელს, გაზაფხულზე იქ ვაბალახებთ, მე ვთიბავთ იმას, ზაფხულში ვთიბავთ. შემოდგომაზეც იქ ვაბალახებთ და წელი საქონელს ვაკეთებთ, ყველსა ვამზადებთ. Ну, могуак базарში, რომ ჩვენს თავი ვირჩინოთ. თუ წაგვართვეს, აზრი აღარ აქვს, ხოვრებასაც აზრი აღარ აქვს. მშიერები მოკვდებით, არც პენსია გვაქვს, არც დახმარება გვაქვს, არც სამსახური გვაქვს. ჩვენი სამსახური ეგ არის, საქონელი თუ არ ვიყოლიეთ, ვერაფერს ვერ შევჭამთ. არ დავთმობთ, არავით არ შემთხვევაში არ დავთმობთ. რაც მიზომილი აქვს და ყოფნის მშენებლობას აი გონიშა, იმას არავინ არ ედავება. ბულქვაძეების ოჯახის გასაჭირი მხოლოდ სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთები როდია. ფატი ბულქვაძეს სიმსივნე აქვს და ამბობს, რომ უსახსრობის გამო ექიმთან მისვლას ვერ ახერხებს. სოციალური დახმარებაც წლების წინ მოუხსნეს. უგზოობის გამო სოფელში არც საზოგადოებრივი ტრანსპორტია და ამიტომ ფატიც მეზობელი სოფლის ამბულატორიაში წვერ მიდის. სააგაშვილის დროზე ჰქონდა სოციალური დახმარება, იმის მერე არა. სააგაშვილი წევდა და სოციალური დახმარება წევდა. შარშან მაისში რომ ვიყო, მის მე აღარ ვწყფილვარ სავანტყოფოში ექიმთან. რა ვიცი, შეყვი მათ გაქვს, მერე რა ვიცი, ესი ქსევიანი სიმსივნე გაქვს, საშვილოსნოზე მეუბნებიან იმის, ოპერაციას არ მაქვს მისახსრები. მარტში ვიყო ვიზიტზე დავარებული და ვერ წევედი. რა ვიცი, ნაუკოდ. მეტია. მომხმარე და იმისთან არჩინი, რა ვიცი. პრობლემების წინაშე დგას 19 წლის ბროლი ბოლქვაძეც. ყოველთვის უნდოდა განათლება მიეღო, მაგრამ ვერ შეძლო. მეზობელი სოფლის სკოლაში მხოლოდ 9 წელი ისწავლა. კიკიბოში მხოლოდ 4 კლასამდე საჯარო სკოლა. ეს ერთ-ერთი მიზეზია, რის გამოც სოფელი იცლება. წელსაც იქ მხოლოდ ერთი მოსწავლე სწავლობს. წელი ძროხებს. თოხნის ყანას. თოხნი ყანას, მთაშიც დავდივარ. არა, ყველაფერს ვაკეთებ. სწავლა მინდოდა, მაგრამ სკოლა არ არის აქ და ვერ ვისწავლი. ძალიან რთულია სხვათა შორის, როდესაც რომ ვუყურებ ტელევიზორში ან სხვაგან ქალაქებში, როდესაც წავალ სხვა ბავშვები, სტუდენტები და რაღაცა, მე ვერ ვისწავლე და ძალიან წყინს ეგ. ამას ვაკეთებ ყიდით, რომ კრედიტი რაღაცა შევიტანოთ. ოჯახში ჩენაგინდა, ესეც კარაქია. ხო, როდესაც უნდა გაგვიყიდიან, როგორ შევიტანთ, რომ ამიწასაც უნდა წაგვართმან, ჩვენ როგორ ვიარსებებთ? გობაძების ოჯახს კიკიბოში განსაკუთრებით უჭირთ. 6 წლის წინ თანასოფლელებისგან სახლი იყიდეს და პირობის თანახმად ის სათიფიცერგოთ, რომელიც სადაო ტერიტორიაზეა. გობაძეები გვიყვებიან, რომ საცხოვრებელშიც და სათიფშიც $8000 გადაიხადეს. ეს თანხა კი სესხით აიღეს. ახლა მათი კუთვნილი 1 ჰექტარი, საპატრიარქოს კუთვნილება ისე გახდა, სესხიც არ დაუფარიათ. ჩვენ ეკლესიას არაფერს არ უშვებთ და არც წინააღმდეგ ვართ ეკლესიისა. მაგრამ ჩვენი რაც არის, ჩემ მიწას ნუმართმევენ, ჩემ იქში რაც მე გადახდილი მაქვს ფული, აი იმას ნუმართმევენ. თო დახმარებას მაგათისგან არაფერს არ ველი და არც დაგვეხმარებიან ეგენი, მაგრამ ჩემი რაც არის, იმას ნუმართმევენ. ეს საკრედიტით ვიყიდეთ ოჯახი და 8 წელია, მაგრამ ამ მიწით ვიხდიდით, საქონელი იყო თუ თივა იყო თუ პროდუქტი იყო, რაც იყო, მიდიოდა ეს ყველაფერი კრედიტში. კრედიტით იმიტომ ვიყიდეთ, რომ წინსვლა გქონოდა და ოჯახი წინ წარმართული ყოფილიყავით ყველაფერში და ყველაფერის ოჯახს ქონოდა. ვით უნდა ვიარსებოთ ეგეც რომ მაგვართვან, რა ით უნდა დავაფაროთ, ალა 3 წელია კიდე კრედიტი დარჩენილი. რო წაგვართმევენ ალბათ საიცავად არ ვიცი. მაგრამ ეს იმის ნიშანია, რომ სიგნალი მოუდა, რომ წადით მაქედან. ადგილობრივები პრობლემების მოგვარებას მთავრობას თხოვენ. დავა 1 წელია გრძელდება. ამ ხნის განმავლობაში ერთადერთი ვინც მოსახლეობას დაეხმარა, არასამთავრობო ორგანიზაცია. თამთა მიქელაძე გვიყვება, რომ საპატრიარქო ამ რეგიონის ქრისტიანულ ტერიტორიად სიმბოლური მონიშნვის აგრესიულ პოლიტიკას ატარებს.
ხშირად ამ სოფლებში მცხოვრები რელიგიური უმცირესობების უფლებების დარღვევას იწვევს. ჩვენ როცა ამ პრობლემზე ვლაპარაკობთ, პირველ რიგში სწორედ სახელმწიფო პასუხისგებლობა უნდა ვამხილოთ და მათი მხრიდან სრულიად თვითნებური გადაწყვეტილებები და ბუნებრივია რომ აქ ჩანს საპატრიარქოს როგორც უკვე პოლიტიკური ორგანიზაციის პრობლემა. ჩვენ წლების განმავლობაში სახელმწიფოს ვთხოვდით და მიუთითებდით რომ კონფლიქტის რეგიონებში მათ უნდა სპეციალური პოზიტიური პოლიტიკა გაეტარებინათ თემებს შორის ნდობის აღდგენის და გაუცხოების დაძლევის კუთხით, მაგრამ ეს არ გააკეთა და მეტიც ის სრულიად მოუმზადებელი და გრილი დახვდა კიდევ ერთი შესაძლო რელიგიური დაძაბულობის შექმნის რისკს. რა მიზნით და ვისი მოთხოვნით გადაეცა საპატრიარქოს ქვაბიჯვრის ტერიტორიაზე 8 ჰექტარი სათიბი? ამ კითხვით ჩვენ რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს, საპატრიარქოს და ეკონომიკის სამინისტროს მიუმართეთ. ტელეფონზე ვესაუბრეთ ზარზმის წინამძღვარ ნიკოლოზ გეწაძესაც. მაგრამ როგორც ადგილობრივებს, ისე ჩვენ კითხვებზე პასუხი არავინ გაგვცა. ყველა სახელმწიფო უწყობას მიუწერეთ, ვინც არის ამ საკითხზე პასუხისმგებელი, მათ შორის რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს, თუმცა არც ერთი ქმედითი ნაბიჯი თითქმის ამ ერთი წლის განმავლობაში მათი მხრიდან არ გადადგმულა. ადიგენში მცხოვრები ქართველი მუსლიმები კი ყოველდღიელოდებიან როდის მოვადგე, როდესაც მამაპაპისეულ მიწას დაიკანონებენ. მუსლიმ გლეხებს სჯერათ, რომ ამ ნაკვეთების საკუთრებაში ფლობა ხეობაში მაცხოვრებელი მომავალი თაობებისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია.